ყველანი ამ მშვიდობისა, აბა როგორ ხართ, როგორ ბრძანდებით? მე ერთი პარტია ანუ აქ ჩამოხსენი რაც იყო, ესენი გამოვიტანე, გავფინე და ახალი შევყარე და აი კიდე ერთი პარტია მაქვს. და ეხლა მოდი გავიკეთოთ ყავა. ეს რეცხავს, რეცხავს და რეცხავს და რეცხავს და რეცხავს, რეცხავს დღის X და ღამე და ყავა ავიღე, მაგრამ კიდე გავიცავ, იმიტომ რომ იმდენი ხნის წინ იყო, რომ უკვე დაკარგა აქტუალობა. თქვენთან რო ჩაი გიხსნება, მე არ ვიცი კიდე სად უსმევ აი რა. ჩაი. ები ტუნა ტუნა დედას ტუნტულა, ები ტუნა ტუნა დედას ტუნტულინა. ვინ არის დედას ტუნტული? ვინ არის დედას ტუნტულინა? ევა არის დედას ტუნტულინა? Yes? No? შენ რა ხარ დედას ტუნტულინა? არ ხარ? Why? ეს რა იყო? ღმერთო, ვისი? დედასი! ღმერთო ჩემო. Oh no. No, Dada. Oh no, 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 no. ვაიმე. ვაიმე. ეს გუშინ I got two გაუარხა. ხო და აგდებ და მეთქი მე შევჭამდი. რას ამბობ, ჩემ უცებ გიდგინე. მეთქი ხო მარტალი ხარ. ანუ თუ სახლში იქნება მიჩვეული რომ ძირიდან დაიღოს გარეთაც აიღებს ძირიდან, ამიტომ მიჩვევია ეგრე იცოდეს. დილის კოფე. დილის კოფე. მამამ თუ ჩუქი, ესე იგი, დუჩები გამომიშვრა სასწაულებრივად. ის რომ იმას ვქენი. ის რომ იმას ვქენი, პიროტა ვიფანე. აქ რაღაც მქონდა გამოსული. ვიდეო რო ჩავრთე, მაშინ შემომჩნია. დავამთავრე. რამდენი წელია ეს მაქვს? ფიქს პრაისი ნაყიდი. სხვათა შორის, ოი არა, აი მეტი ყოფილა. სხვათა შორის კარგია. არა, არც ვიცი. ეს ჩემი ტკბილეულის ყუთი უკვე აღარ არის მძიმე. მოდი რა. ნახე. გამივრეს მუსლი. ერთია უკვე. ეს ჩვეულებრივი საფენები მინდოდა ხალხო და ყოველდღიური მიყიდი. ნახეთ პროსტა როგორია. ანუ ყოველდღიურს არ ვხმარობ ხოლმე, იმიტომ რომ სოკოს აჩენსო და რაღაცეები, რა ვიცი, ადრე ვხმარობდი ხოლმე მაგის პიკი რო იყო და მერე სოკოს აჩენსო და რა მთელი ამბები და აი ეს აი ამას ავიღებ. ბავშვები ყოველ დღე იღებენ. მე ვჭამე ეს რამდენიმე ცალი. და რო იციან რომ ბევრია, კი, ისე რომ ჩამოვარდა. რო იციან რომ ბევრია, მეუბნებიან დედა,. გვინდა და მეთქი ოკეი და ისა. მერე აღარ არის. ანუ აი ის არ შევჭამიათ. ბუენო, არა, თითო ბუენო მივეცი. თითო მივეცი ყველას ბუენო. და ერთი კიდე მაქვს. გამარჯობა, ბორანო, ეს მომეწონა. არა, სხვებიც კაი იყო, მაგრამ ეს უფრო მომეწონა. ჭამფეტები. არ მქონდა ნაჭამი ეს. ესეთი. ესე. ვილა მშვიდობისა, აბა როგორ ხარ? დღეს მინდა გამოვაცხო მჭადი, რამდენი ხანია მენატრება მჭადი. და თუმცა ეს ყველი უკვე ცოტა ხანია, მაგრამ არა უშავს. ისეთი ცოტაც არ არის, ხა ერთ მჭადს არ ექოს. ერთ პარტიას ვგულისხმობ. ხო, მერე მინდა შევწვა კარტოფილი. და ეგა. იკა ჩამოიტანს ფელამუშის წვენს. ფელამუში მინდა რომ გავაკეთო, აი თათარა კი არა, იმე ფელამუში მინდა რომ გავაკეთო. მგონი 2 ლიტრიანია. თუ არ ვცდები. გავაკეთოთ ფელამუში. აქ ყველას უყვარს. თათარას და ფელამუშიც ყველაფერი. ხო და ასეთი ამბები. იკა ჩამოიტანეს კიდე ღომს, ბავშვებს გაუხარდებათ. მეც მინდა გავაკეთო ღომი და კაი სულგუნი ვიყიდო. ოღონდ კაი სულგუნი მე აქეთ არ მინახია, თან ზამთარი რო ძნელი საპოვნელია. ხო და მინდა რომ წავიდე იქ სადაც ვიცი რომ ზუსტად ვიცი რომ იყიდება კარგი სულგუნი და ვიყიდო. და გავაკეთებ. ოღონდ ჯერ საქმეები მაქვს ეხა იკა რო ჩამოვა. და მერე, ანუ ბონი გვყავს წასაყვანი. უკვე ჭირის წამალიც უწევს, საცრაც უწევს მაღაზე. აუცილებლად ყველა ვარიანტში, პლუს გადმოსაფორმებელი მყავს, რამდენი ხანია ვიყიდე და ჩემს სახელზე რო იყოს. თან საერთაშორისო პასპორტი მე არა მაქვს და ამას აქვს. ხო და ეს ცუხელ დამესიმრა მე და სოფია სადღაც მივდიოდით. სოფიას შავი მანქანა, ანუ სოფიას იყო შავი მანქანა, სედანი, აი მერსედესები რო რაღაცა ესეთი მოგრძო, ხო იცით ეგეთი? ისე კარგად ატარებდა, ანუ სულ ვიჯახი ხოლმე, მეშინია დაჯდომაო და ავჯდები ხოლმეო და ისე კარგად ატარებდა და სადღაც შადრევანი იყო ძველი მიტოვებული შადრევანი, მაგის ახლოს იყო სადგომები და ვსაუბრობდით ნეტა აქ შეიძლება გაჩერება და დიდხანს ესე ვიმსჯელეთ და ბოლოს ძალიან ისეთი მყუდრო და ლამაზი ადგილი იყო და ბოლოს გავაჩერეთ. ხო და მერე გადმოვედით და ძალიან გვინდოდა მაკდონალდსში წასვლა და ვეძებდით მაკდონალდსს. ანუ თბილისი იყო, მაგრამ უცხო ადგილი იყო, თბილისში რო ეგეთი ადგილი არ არის, ეგეთი ადგილი იყო და ამიტომ არ ვიცოდით იმ ვიცოდით რომ იქ სადღაც ახლოს იყო მაკდონალდსი, მაგრამ სად იყო არ ვიცოდით. ხო და გავრჩეთ იქ ვიღაც ხელოსნები იყვნენ, გზას თუ რაღაც აკეთებდნენ და ვკითხეთ, ხო და არ გვითხრეს რაღაცა თავისი ახლობლის საბურგერე, რომელიც ეს უფრო კარგი არისო გვამტკიცებდნენ და ხო, მან წავალთო უთხარით და წამოვედი. წამოვედი მაკდონალდსის საძევრენად ისევ და თან ვლაპარაკობთ ერთმანეთში, რომ ისაო, წინაზე რომ მაქს ხრეში კი არა კაცო. რა ქვია, სულ რატომ ავიწყდება მაგის სახელი? ყველაზე ძა რომ მიყვარს. ბიგ მაკი კი არა, მეორე როა ყველაზე დიდი ბურგერი რო აქვთ, აი ეგ. წინაზე ხო ეგენი შევუკვეთეთ, სოფია ჩემთან რო იყო ხო აქ შევუკვეთა და ეგო ძალიან ნოყიერი იყო და ეხა მოდი რამე მსუბუქი შევუკვეთოთ და თან ერთმანეთს ვეუბნებოდით. და თან ვეძებდით იმას მაკდონალდს და აი ამ დროს გამეღვიძა. აუ იცით რა ტკბილი იყო, აი რაღაცა ძალიან საყვარელი იყო. ანუ ხო არის რომ ყოველ დღე მეც და მაგასაც გვაქვს ჩვენი ცხოვრება, ყოველდღიურობა და როცა ერთმანეთს აი ამ ყოველდღიურობის მიღმასადმე ხვდებით, ორივე ხართ ისევ პატარა მოზარდი გოგო, რომელსაც გაქვთ თავგადასავალი. და რაღაცა ტკბილი, აი ეგ შეგრძნება მქონდა და ძალიან ტკბილი იყო. და ძალიან საჭიროა ხოლმე ეგ, სხვათა შორის, ეგ სად შევამჩნიე, იცით, დედებს ყველას უყვართ ეგ, სად შევამჩნიე, იცით, ექსკურსიებზე, გოგოები, აი აქეთ, რავი, არ ვყოფილვარ, მაგრამ იქით იმაში სკოლაში ბავშვი ანდრიას ძალიან კაი კლასი ყავდა და მათი მშობლებთან ერთად რო ვიკრიბებოდით იმაში სახინკლეში გოგოები და აი ეს დედები როგორ მხიარულობენ, ხვდები რომ რამდენი ხნის ნაგროვებია აი ეს და რო გამოუშვებ მერე შენ თავს რა. და რო დატკბები სრულიად, ანუ აი ეგ. მერე ექსკურსიებზეც ეხლა აქ ხო ვიყავით ექსკურსიებზე კიდე და ექსკურსიებზეც ჩანს ხოლმე ეგ ძალიან, რომ აი რო მშობლები მეტად მოვილხენთ ხოლმე ვიდრე ბავშვები და რავი, ძალიან რაღაცნაირი ტკბილია მოკლედ და ძალიან მიყვარს. და აი მეგობართან კიდე მით უმეტეს ეხლა, იმიტომ რომ იქ მაინც შეიძლება კაი ნაცნობი იყოს და შეიძლება არც იყოს კაი ნაცნობი, ეხლა მშობლები თუ ჩვენსავით მაგალითად მოგვიანებით გადმოხვედი კლასში, უბრალოდ ნაცნობები არიან ადამიანები და შენ მეგობართან ერთად რო ესე რაღაცა ამბავი გაქვს კიდე, ის კიდე ცალკე საკითხია. ხო და ასე. ცხოვრება მაგიებისგან შედგება. იქ ქმართან ერთად გახვალ სადმე, იქ ბავშვებთან ერთად გახვალ სადმე, იქ მეგობართან ერთად გახვალ სადმე და აი ესენი არის რაც დაგვრჩება და გაყვება თან, მეტი არაფერი, ჩემო გოგოებო. აი ეს გავრეცხე, გავკიდე, არის სულ, აი ვფიქრობდი რომ სულ რეცხვაში ვარ, იმის სარეცხე მანქანა. სულ სავსეა მაინც, ანუ სულ იცვლება. ნუ ეხლა რა თქმა უნდა, ღმერთმა ყველა გვამრავლოს, როცა ბევრნი არიან და მით უმეტეს როცა სახლში ბავშვებია, ცხადია რომ ბევრია, მაგრამ ისედაც, ანუ მაინც არ ილევა აი სულ რაღაცა არის, სულ. სულაც რო ერთი ან ორი იყოს ადამიანი, სულ მაინც რაღაცა არის. საერთოდ ცხოვრებაა ეგეთი, სულ რაღაცა შემოგიგდებს, რომც არ იყოს. ვერ ვჭამ და ვერ ვსვაო. და თითქოს მშიოდა. მშიოდა რა, მინდოდა ყავა და ის, რო ჯერ არ მშიოდა. ის რო ვჭამე გუშინ, ისეთი ნოყიერი იყო, ისეთი ნოყიერი, ხორცი ხო იცით როგორია. ბოლოს აღარ ჩადიოდა და ავიღე ერთი ნაჭერი პური და ეგ მივატანე და ანუ ცხიმიანი რო იყო, პური მაინც თითქოს იმ ცხიმს კარგავს, მაგრამ ხო ეხლა პურთან ერთად ჭამე. ხო და მერე ვიძახდი, ვაიმე ეს რა გავაკეთე მეთქი ღამე. გვიანობამდე, აი იმენა კარგად აი ესე მძიმედ ვგრძნობდი თავს და მეთქი აღარ ვიზამ, ანუ აი რაც ვჭამე გუშინ იმის ნახევარი ყოფილა ჩემი ნორმა. ნუ ისეთი გემრიელია რომ სულ გინდა და გინდა, მაგრამ თან რო ისიამოვნო და თან ეს სიმძიმეც რო არ დაგრჩეს, იმიტომ რომ ცხიმიანიც როა. ეგ ყოფილა ჩემი ნორმა თურმე. და აწი გავითვალისწინებ და პური კიდე მე არ მიყვარს ხორცთან პური და რომ მივატანე ეგ არასწორი იყო, პირიქით უფრო დამამძიმა. მერე კიდე ნაპოლეონი მინდოდა პატარა. იმიტომ რომ გუშინ დილას ხომ მე და ანდრიამ ვიყიდეთ ნაპოლეონი, ვეღარ ჩავსვი ვერსად ის პატარა ფრაგმენტი. გუშინ დილას მე და ანდრია წავედით მადარჩი, ვიყიდეთ ერთი პატარა ნაპოლეონი, საშუალო რო ქვია უფრო სწორად, ეგ 20 ლარიანი. და ერთი შუ ევას ვუყიდეთ და ერთი ეკლერი თოკოს. თოკო არ ჭამს ნაპოლეონს საერთოდ. ამიტომ ეკლერი ვუყიდეთ. ხო, და რაშიც ნამიოკი მაინც არის შოკოლადზე, მაგას ჭამს ყველაფერს და ამიტომ რა თქმა უნდა, ეკლერს თავზე აქვს მოსხმული, ეგ ეკლერი ვუყიდეთ და 27 ლარი გადავიხადეთ ჯამში. ხო და მოკლედ მინდოდა რომ დამეყოლებინა ნაპოლეონი და მაგრამ აღარ მქონდა რესურსი. ისი გორად, მაგრამ მაინც დავაყოლე. ხო და ვაფშე ძალიან მძიმედ ვიყავი, ისე ვგრძნობ, ეგ ცოცხი წარმიგინდეთ ფენოვანი ծომი ცოცხიმია. იმ კრემშიც რამდენი კი ის იქნება მარგარინი ან კარაქი, რავი, რომელიც უკეთებს მადართი და აი რო ეგრე ვიყავ. ჩვენთან ძალიან მაგრა იდმევა წიწიბურა, ყოველ დღე ვაკეთებ და ყოველ დღე მიქრის. და მოკლედ ეხა უნდა მოვამზადო ჭადები, იმ წამალს რო ვსვა. რაღაცა 1-5 საათი. არათუ არ მინდა საჭმელი, არამედ გულიც მერევა. საჭმელზეც და აი წყალზე და ყავაზე არა და ჩაიზე. დანარჩენ ყველაფერზე. და მერე 5 საათის მერე, ხო, მერე ისე ჩვეულებრივად. ხო. და ეს მაგ დროს უწი. ხო, ჭადების გავაკეთებ ეხა ნელ-ნელა. იკა ჯერ არ წამოსულა. რავი, არ მოუწერია და რო წამოვა, მე მგონი მომწერს. კახაც მოდის, ანუ კარის მეზობელი ვინცაა, ძალიან კაი ბიჭია კახა, ძალიან. მე იშვიათ ადამიანზე ვამბობ, ვინც ჩემი ახლობელი არ არის, ანუ ვინც კარგია, ყველა ჩემი ახლობელია, იმიტომ რომ კარგ ადამიანთან ვახლობლობ. ვინც არ მომწონს, იმათ არ ვეკარები და იმათზე არც ვიტყვი, რომ კარგია, ანუ ვიღაცას რო რაღაცა გვასიამოვნო, არასოდეს. აი მართლა ძალიან კაი ბიჭია კახა და აი ზუსტად პირდაპირ ცხოვრობენ იქ რა და ეგეც მოყავს და ერთად მოდიან. ერთად იყვნენ ქორწილში და ერთად ბრუნდებიან თბილისში და კარგიც არის გზაში. იმედია არ მოყინავს, ვეუბნებოდი, წამოდი ადრე, მაგრამ იკა ხო იცით, იკა კი არ არის, ნელია, ნელი უნდა ერქვას. წინათ აქედან მიდიოდა მადომდარე, აბა წამოვიდაო, ვერ უკავშირებ. მეთქი წამოვიდე კი არა, ეხლა აკეთებს ყველაფერს თქო. წასვლის წინ დაიბანა მანქანა გარეცხა. წინ დღეს კი არა, დილას. და მერე ხო დაგვიანდა ეხლაც. არა და გუშინ წერდა ხალხი, რომ ბათუმი თბილისის გზაზე მთელი დღე ვიდექით ისეთი თოვლი იყო. ხო, ხო და მოკლედ ყველა ვინც გზაზეა ღმერთმა მშვიდობით გატაროთ ხალხო. ყველა. დილა მშვიდობისა, მიყვარხართ, გაკოცეთ და რა თქმა უნდა მთელი დღე ვლოგები იქნება. ახლა მე წავიდე საწოლი გავასწორო. ოღონდ ჯერ ყავა უნდა დავლიო ბოლომდე ვისიამოვნო რაღაცებს ვუყურო, ვიდეო თქვენთვის გავაკეთო და მერე ეგ არსად არ გაიქცევა, იქ და მელოდება ეგრე. და მას ვერც რო გავასწორო, მე ბონი ბუტრავებენ და აღორებენ, ასე რომ არსად არ მეჩქარება. ჯერ ვართ ჩვენი კარგად ყოფნა და მერე სხვა ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენაც ცუდად ვართ, ყველაფერი ცუდად არის გარშემო. ქალის განწყობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. დილა მშვიდობისაო..